Magar gibum. Hello. Magi sal me bit nivdi vart sapelshi. Moshe buki kharia. Kiwi sa kharia khalme. I am. Visa sa kharia khalme khale biatiyos. Ay rogori chadze kile be nivdi vart. Moshe bit magi. Tavi si ragat sin din na khate bit ragat se bit. Ya khagat chunem ragat se na riske vart. Ay milenas. Khel mokmedeba. Moglet მივდივართ მეც. ეხლა ქვეშ ვიდეოს ქვეყნის პარკები. კი, ყველა ასე. მივდივართ გვიხარია. იქ უკვე ყველოდებიან, სამწუხარო თეონა დღეს ვერ მოდის. მოდის ხვალ. და ხვალ უფრო მეტნი გავხდებით. უფრო მხიარულად ვიქნებით. იმედია, შუქი იქნება ხოლმე და აუცილებლად დავდებ ვიდეოს მაშინ ყოველ დღე. თუ ეხა ცუდი ამინდები არ იქნება სავარაუდოდ. თუ არა და აუცილებლად ყოველ დღე გვიხილეთ, ვისაც უნდა და სოფლის ვლოგები განსაკუთრებით. ბევრი მეუბნება და როდის ჩახვალო, როდის იქნება სოფლის ვლოგები გვიყვარსო, ასე რომ იქნება ახლა ყოველ დღე. ასევე ბოდიშს გიხდით გუშინ რომ ვიდეო დავდე. ის ვიდეო YouTube-მა დაამიბლოკა მუსიკების გამო. ფონზე რო ისმოდა მუსიკები, ამის სანაცვლოდ დავაჭირე რილაქს, რომ მუსიკები გადაეფარა სხვა მუსიკებით YouTube-ისთვის შესაბამისი და რომელიც არ დაბლოკავდა. და მოკლედ YouTube-მა გადაფარა ეს სიმღერები და ამის გადაფარვის დროს ჩემი სიტყვებით დაფარა, ანუ ჩემი საუბარი დაიფარა და ბოდიშს გიხდით ამის გამო. ცოტა უინტერესო გახდა მაგის გამო ჩემი ვიდეო, არა და ძალიან ემოციური იყო, ძალიან კარგად გამოვიდა ჩვენი სალომე. ერთი მომენტი იყო, როცა ბურთი ზემოთ რო ესე აფრინა და მე რო დაიჭირა. წამეტირა და აი, რა ვიცი, თან პირველი გამოდიოდა, ძალიან ნერვიულობდა. ნუ მოკლედ ძალიან ემოციური იყო ოღონდ მართლა. და გადაიყვანეს სხვა ჯგუფში, უფრო ხო, უფრო ძლიერების ჯგუფში გადაიყვანეს. ახლა მივდივართ რომელი გზით რა ქვია მას? უბრალოდ კომბორით ვერ მივდივართ. კომბორით ვერ თავალთ, ანუ ძველი გზით თავალთ, იმიტომ რომ კომბორი ქვემგან არის გადასული და არ არის მოწესრიგებული. და მოკლედ კომბორით ვერ მივდივართ. ცოტა ოდნა გაგვიგრძელდება ჩვენი გზა, მაგრამ არ აუშავს. ისე ძალიან კარგი ამინდია, ულამაზესი ბუნება. ისეთი ლამაზი ღრუბლებია, როგორც ყოველთვის ღრუბლებზე ვგიჟდები. ასე რომ უყურეთ ბოლომდე ემოციური ვიდეო დღესაც გელით. ასე რომ აბა, თქვენიცით, ბევრი ლაიქები, ბევრი კომენტარები და სულ თქვენთან ერთად გვი აი შეხედეთ მეგობრებო, როგორი ცა არის და როგორი გზა არის. ირაკლიამ ბუს ახალი გაკეთებული ომი კი არ ვიცი, მაგრამ ხოლმე გაკეთებულია, როგორ ბოლოს კახეთში რო იყავი, ესეთი ვიზიტი მიდიოდი? და აქეთ ამხრიდან ხარ მიდიოდი? რა მნიშვნელობა აქვს, ანუ პოლიციისკენ რომ მიდიხარ და სანამ გომბორის გადასახლებთან და ლილოსთან მოხდები, ეგეთი გზა იყო სადმე? ანუ ჯერ ლილომდე თან მივედით? უყურეშენ გიჟდები ამ სიმწვანე, სითეთრე და სილურჯი ერთმანეთში რო ერევა. ამაზე გიჟდები. ძალიან ლამაზი ბუნება გვაქვს მეგობრებო. ესე თამაშობენ. დე, კარგად იხართ? კი. სადმე მოხდი რაღაცა? აბა მიდი ჩართვის, რა ქვია თორე სადმე? მართლა დავიკარგებით. არა, კი არ დავიკარგებით, მაგრამ ცოტა წრეების და რა მოგვიწევს. სულაც მიხარ. თორეც. რაღაც მაჩავ. არ იცი? არ ვიცი, არა, ვერ მივხვდი, რაღაცა რა შეცვალეს. ხოთაბა გავერკვევით როგორმე. და თუ გავწდი. არ მინდა ესე გინგომბორი ჩასვლა და რატომ აბრუნებ იქითკენ? ის არ გაჩვენა წესი ერთგზა, უფრო სწორედ ვიკითხეთ თუ არა? გაჩვენა არა, ხო, ანუ არ დაუჯერეთ და ვიკითხეთ, ანუ. ორი გზით
არა, ისე წავიდოდით გომბორის დარბი. ბოლომდე მაინც მაბრუნებდა, მიჩვენებდა იმ გომბორის გზას გინდა თუ არა. ამდა გაფუჭებულია გომბორის გზა ხა ძალიან და სულ არ გვინდოდა იმ გომბორის. Да, раз усхоца. Сво мимртулები მის. იქ რა ასაკეთებდნენ. Дело бебо кицхობთ რაღაცა ხაჭაპურებს. მე ყველაფერს შევწამ. კამილას კი არ უყარს დიდაც? ჩაწყალენა. ჯერ კარტოფილიანი თუ იქნება არ შეჭამეცა. ეს არ უყარს ჩვენ ისაკეთებდა და შენ არ შე. გაგრასდება. აკა პაჟნა. გაგრასდებოდე. შეჯამს და ნუ შეჯამს იქნება მშე. სტეთი შენი ის ლანჩბოქსი გახსენი არ გინდა რა ფერი? მე მე გახსენ. სადებს. მიდი აი ვარდის პერჩანტაში. აი მე სანამ შენ მე ცოტაღა, ცოტაღა და ჩშავალთ. ბავშვი ბაბა როგორ ხართ? კარგა. კამერა მოგესა თოლე გაიკეთა. ნორმალ 6. შენ სათხარ ვერ ხედავ, სათხარდე. გამოჩდი აბა სათხარ. მამე კონფერენცია. უკან. აა გერდე გინახე. ცოტათი და გინახე. აი ნახე დავით. ეხა უკვე შევდივართ დაფარელოში. შევედით. გააჩერებთ მაღაზიასთან ლიმონადებს ავიღებ და ლიმონადები. არ გვაქვს დანაყიდი არ მოკლებარათ. ძაი მომენაკრა ჩვენი სოფელი. ძიძილები გეჟავი კაბიზია ჩემი ლოლიპოპი აი ბაბოც გარეთ არის არი დედა ბაბა არ დაიყირო. აა, გერა, გერ. ველა ნახეს გვიქნევს. სალამი. ჰელო! მოვედით. мама, კარი გამოვიდეთ. ველა, ხალო, ნელა ჯერ არ გაჩერდა. აი, ღერაშ კუკლაკთ ხომ? მე ვერ დაგინახეთ, მოიცა. თან ჩაეხუდეთ, ვერაფერი ვერ დავინახე. მე ლამაზი. მე ყვავილები შეხედე რა მფხელებია. მოდი დაგინახო ლამაზად, დაგინახო პინცეს. როგორ მომენახე რა მფხელახა. გამოცმა. მოვედი, მოვედი, თქვენი მე რა სილამაზი, რა სიმწონია. მოიცა.
რამდენი შეიძლება ჩელო ეი ვარდი წელი გავიდა მე ძალიან მომენატრებით кайтма ჯაბახა ატრებოდი თორე თამბოდი გამარჯობა ნამაზი იყო ძალიან спасибо ერთი წუთი აბა იმათაც გავხედე ვაჩენია ბერაკავს დედა რო ხორი პატარა ვანე სტუკნაბე ახე მა როგორ გაეცვალა თქვი რა მე მელანო აბა როგორ ახარ კარგად შენ ძალიან გაეცვალა ხმა შეეცვალა დე ცოტა მომგაკვეთა ბლინ ლოგოლა ხალ თი ცოტა ხუდოი ო რაღაც ძალიან სუსტია ძალიან სუსტია რა ჭმე აი ხა მიდენ აჭმეს კარგად წიწილები ხა სუსტია რაღაცნაირად წიწილები ბობ აი მე ეჩო ლოგოლა ხალ მელო პრინცესა ძემი ლოგოლა ხალ ეხა მე და შენ ბევრი ვიდეოები გადავიღოთ ხოლმე ხო ხო ვაჭი მომენატრე ძალიან მე უნდა ჩაგიხუტო გელიდე ჩვენ და ყუდოა ძაა ყუდოა და კანკალებს რაღაცნაირად ავად ხო არ არის არა არა მოდი პაპა ვული და მანამდე ო შეიძლება ძალით არაჭმევენ ბევრს არა დღეს სამჯერ ვაჭრობ. ხო. ხო დაიწყო და წადეთ. დაიწყო და. ბაჭია სადა ბაჭი? ხო და მოიყვანე. ხო და მოიყვანე, მაგრამ ჯერ არ მოიყვანე. ეი, დალმაზებია. კუც შეგონახინე. შეგონა ძალიან. გაკორი ლამაზია. ნა ყოლა ყოლა უნდა გადავაღო. შო, შესასმა კიდე უნდა. ვა. ნეონა რო ვიღარ წამოვიდა დღეს. ხო. მითხრა ხვალეო როგორი სიმწვანეა სიმწვანე და სილამაზე მომენატრე სოფელი არ გენატრებოდა თორე აქამდე ჩამოხვიდოდიო რა ხო პატარა კუდღები გვეყოდება როგორც თემკა კიდევ ხოლმე ყურებზე უნდა კამილა მოდი ხარ? ა ვიდეოში დავინახე. აბა გავიხედო სად მოდი ხარ? გავიხედო სად მოდი ხარ ერთი? მოდი ხარ? აბა აქ ახალი შემოღობილია ესე ვარიებისთვის. ნუ ზემოთ არ ამოვიდნენ. სათხარ ჰა, ქალო, მოხედი? მოდი, ჩამოიწი ცოტა შორტი. ძალიან ზემოთ გაგ. მოდი, მე მივადებ წადიშენ ხელები დაიბანე. აი, წადი. რას დაგარქმევთ ნეტა შენეგ ვიცოდე? რას დაგარქმევთ? კარგი ბიჭი ხარ? კარგი ბიჭი ხარ, ძალიან კარგი ბიჭი ხარ, ძალიან. ხაჭაპურები, ხაჭაპურები. ძალიან მაგარი სუპერ გაგვიწყეს.